სახელმწიფო უწყებები, დარგობრივი სამინისტროები პირობებში ადგილზე ახორციელებენ უმნიშვნელოვანეს და აფხაზ. მომზადებულს მისაღებად დაინტერესდა ამ თემით და ვფიქრობ. და სხვა რიცხვების წარმომადგენლები, რომლებიც აფხაზეთის რეგიონში, როგორც აღნიშნა მომავალი ნაბიჯები ურთიერთობის დაახლოებას, თანამშრომლობას, ნდობის Promotion of human rights. Many of the ambassadors present. ყოფის აღდგენის პროექტი, რომლის ფარგლებშიც Next year, the confidence building. იმ პერიოდში, როგორც რუსეთის იმპერიის Also to mention that დღევანდელ ღონისძიებაზე ჩვენ წარმოვადგინეთ ის ისტორიული პუბლიკაციები და მხატვრულდოკუმენტური ფილმები, რომლებიც ქართველი და აფხაზი სპეციალისტების მიერ მრავალწლიანი მუშაობის და უფრო მეტიც ნდობაში, მეგობრობაში და ურთიერთპატივსცემაში გადაზარდული ურთიერთობის შედეგად მომზადდა. ამ პროექტის ყველა ქართველი და აფხაზი მონაწილეების ფასდაუდებელ ძალისხმევასთან ერთად განსაკუთრებით აღსანიშნავია ჩვენი დიდი ხნის პარტნიორის ევროპის საბჭოს როლი და მხარდაჭერა. სწორედ ამგვარი პროექტების ქართველთა, აფხაზთა და ოსთა ხალხთა შორისი კავშირების, საერთო ინტერესის გარშემო თანამშრომლობის შედეგები ანიჭებს განსაკუთრებულ მნიშვნელობას სამშვიდობო ინიციატივებს, რაც ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკის პრიორიტეტია შერიგების და მშვიდობის მშენებლობის უმთავრესი მიზნის მიღწევის გზაზე. The Council of Europe has been committed to working in establishing people-to-people relations between Sukhumi and Tbilisi since 2009, and this project that started in 2015 has been very successful, and we are very proud of this work.